შემდეგი ასეთი შემთხვევა, რომელიც დაკავშირებულია უშუალოდ ჩვენთანაც, ჩვენ ბიჭებთან, როდესაც გახსოვთ ეს მოვლენა 2008 წელს, როდესაც საჯაროდ დაიწყეს გმობა ღვთისა და ღვთისმშობლისა. აქვეყნებდნენ წიგნებს, ლექსებს, წერდნენ, მართავდნენ შეხვედრებს და პირდაპირ საჯაროდ გმობდნენ ღმერთს და ღვთისმშობლს. ეს ძალიან ძნელი მოსათმენი იყო, ბუნებრივია და ამასთან დაკავშირებით აი თქვენ ყველას დიდი მადლობა და სასულიერო პირებს, რომელთაც ხმა ამოიღეთ მაშინ და ესე ერთად შევეწინააღმდეგეთ ამას და რა მოხდა შემდეგ, რომ დაიჭირეს ჩვენი ბიჭები. მოაწყეს პროვოკაცია ერთ-ერთ ტელეარხზე და აიქ აიყვანეს ჩვენი ბიჭები და რამის ტერორისტებად გამოაცხადეს. ადამიანები, რომლებიც რწმენას იცავდნენ და ღვთისმშობლის და უფლის შეურაცხყოფას აპროტესტებდნენ. მე მახსოვს, რომ როდესაც ეს ბიჭები დაიჭირეს, მივედი საპატრიარქოში პატრიარქის სანახავად, რომ ამეხსნა ეს. იმიტომ რომ მასმედია სააკაშვილის ისე მუშაობდა იმ პერიოდში, რომ კიდევ გავიმეორებ ამის ტერორისტებად გამოგვაცხადეს ყველა. მინდოდა რომ ამეხსნა პატრიარქისთვის, რომ აი რა მოხდა რეალურად. მახსოვს უამრავი ხალხი იყო სხვადასხვა საკითხებზე იქ შეკრებილობი და მე უცბად მითხრა ასეთი რამ, რომ დავაპირე საუბრის დაწყება. არ გინდა მე ყველაფერი ვიციო, ხვალო სვეტიცხოველში ჩამოდია. ხო და მე ვერ მიხვდი ხა რატო მეუნებოდა სვეტიცხოველში ჩამოს. თქვენ უწმინდესო, მე მარტო ვწირავ, მეთქი მეორე მღვდელი შემომხედე ესე. ჩამოდი სვეტიცხოველში, ასე მითხრა. და მე ხო თანმახლავენ აქ არიან ეს ადამიანები, რომლებიც მახმიან იქ სვეტიცხოველში აქ თქვენ შორისაც არიან და რაც მოხდა იქ და როგორ განვითარდა მოვლენები და იმდენად დიდი იყო გაოცება და იმდენად დიდი იყო დაპირისპირება ჩვენს მიმართ და უკვე პატრიარქის მიმართაც, რომ როდესაც პატრიარქმა ეს წესი შეასრულა დაჯილდოების, გაოცებისაგან გაჩერდნენ ის მგალობლები და ვეღარაფერს ამობდნენ. იმ მგალობლების ხელმძღვანელი სწორედ ერთ-ერთი იყო სააკაშვილის თანამოაზრე და მომხრე. და ვერ დაიძახა მან ის, რომ ღირსიაო, სააკაშვილი დატუქსავდა და ფულს აღარ მიცემდა. და დასასრულს მე მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად მრავალი განსაცდელისა და მრავალი პრობლემებისა, ღვთისმადლით და ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მფარველობით საქართველო აუცილებლად გავა სამშვიდობო გზაზე. საქართველო აუცილებლად გამთლიანდება და საქართველო სულიერად და ფიზიკურად იქნება ძლიერი. ამინ. დღეს განსაკუთრებული დღეა და მე მინდა დავაჯილდოვო ორი სასულიერო პირი. დეკანოზი დავით ისაკაძე, რომელიც მოღვაწეობს ჩვენი ერისა და ეკლესიის საკეთილდღეოდ, დაჯილდოებულია გამშვენებული ჯვრით და მიტრის სტარების უფლებით. აქციოს აი ასეთ ადამიანებთან უწევდა პატრიარქს ურთიერთობა და ფიქრობდა და ცდილობდა იმას, რომ ისინიც გონზე მოეყვანა. და ხა რა მოხდა შემდეგ, რომ იშვიათი იყო საერთოდ ესეთი შემთხვევა, რომ პატრიარქი ციხეში აკითხავდა ხოლმე პატიმრებს და
სულ მოკლე ხანში გდანის ციხეში მივიდა და მოინახულა ეს პატიმრები. ილია მეორე გლდანის ციხეში პატიმრებს შეხვდა. უწმინდესმა და უნეტარესმა მსჯავრდებულები დალოცა და გათავისუფლების შემდეგ სამების ტაძარში სალოცავად მისვლას ურჩია. პატიმრებს შორის იყო ის 8 მსჯავრდებულიც, რომლებიც ტელეკომპანია კავკასიაში მომხდარი ინციდენტის გამო იხდიან სასჯელს. კათოლიკოს პატრიარქმა კურთხევა მისცა სასულიერო პირებს, რომ კვირაში 2 დღე პატიმრებს დაუდგნენ. ამ 8-თაგან ჩვენი ბიჭებიდან 3 დღე სასულიერო პირები არიან, სწორედ პატრიარქის ლოცვა კურთხევით. ამიტომ მან ყველას მიანიშნა, რომ ესენი გმირები არიან და ეს სიტყვები მათ პირდაპირ უთხრა. როდესაც გამოვიდნენ ეს ბიჭები, ჯერ მეუბნებოდა პატრიარქი, რომ მართლა ციხეში უშობენო ამათო და უთხარიო და არიგო რაღაც უთხარიო, ჩვენ საპროცესოზე წავიდნენ და გამოუშვათო ეს ბიჭებიო. თქვენ უწმინდესო, მაგაში არ დამიჯერებენ. მეთქი ხა როგორ იტყვიან იმას, რომ ხა ჩვენ შეცდომა დაუშვით და გვაპატიეთ, რომ ღვთისმშობელს ვიცავდით და უფლის შეურაცხყოფას ვაპროტესტებდით. ამას არ იტყვიან მეთქი და ჩაიქნია ხელი პატრიარქმა და ცრემლები მოადგა თვალზე და რო გამოვიდნენ და შევედით ყველა პატრიარქის მოსალახულებლად იმავე დღეს. ესე შეხედა ამათ გველოდებოდა და რამოდენიმე წუთი ტიროდა. ტიროდა ღვარად მოძდიოდა ცრემლი. ვერ გაჩერდა. და შემდეგ ჩვენთან ერთად სურათი გადაიღო. ეს სურათი ალბათ გაქვთ ყველას ნანახი. ამით კიდევ ერთხელ ყველას მიანიშნა თავისი პოზიცია თუნდაც აი ამ საკითხებთან დაკავშირებით. და კიდევ ბევრი შეიძლება მოყვეთ ბევრი და ბევრი. ღმერთმა განუსვენოს ჩვენი პატრიარქის სულს. საწესასწრებელი დაუმკვიდროს. ზოგმა მოახერხეთ გამომშვიდობება, ზოგმა ვერ მოახერხეთ, მაგრამ ეს არ არის მნიშვნელოვანი, მთავარია რომ ჩვენ ლოცვებში მოვისწენიოთ პატრიარქი, აი მოკლე ლოცვა ასეთი რომ თქვა ყველამ როგორც იესოს ლოცვას ვამბობთ, განუსვენე უფალო სულსა მონისა შენისა პატრიარქისა ილიასი. განუსვენე უფალო სულსა მონისა შენისა პატრიარქისა ილიასი. აი ასე რომ ვილოცოთ, ფსალმუნები წაუკითხოთ, საზოგადო ლოცვებში, პანაშვიდებში, წირვებში მოვიხსენიოთ, რაც შეიძლება ხშირად და აი შემდეგ უკვე როდესაც დღეს დაიგრძელება პატრიარქი, მე გამოვაცხადებ ერთხელ და ერთ დღეს შევარჩევთ იმისათვის, რომ ყველა ერთად მივიდეთ, როგორც ჩვენი მამები, ასევე მრევლი და იქ გადავიხადოთ პანაშვიდი ჩვენი ლამაზი, ულამაზესი პიროვნების პატრიარქის მოსახსენიებლად. ესეთი რამ შეიძლება მოკლედ ითქვას მის გამოჩინებასთან დაკავშირებით ჩვენ შორის. საქართველოს ესეთი მრავალსაუკუნოვანი ისტორია აქვს და ეს იყო რაღაც განსაკუთრებული დრო პატრიარქის ჩვენთან ყოფნის. შეიძლება ასე უწოდოთ ხატოვნად, როგორც უთქვიათ პოეტებს, შეჩერდი წამო, შენ მშვენიერი ხარ. აი ეს შეიძლება უწოდოთ პატრიარქის ჩვენთან ყოფნას. ერთმა დაგვოცოთ და გაგვხსნათ.